საქართველოში ბუნებრივი რესურსების, ნედლეულის, წყლისა და ენერგიის მოხმარების შემცირებისა და დაზოგვის მიზნით რესურსეფექტური და სუფთა წარმოების პროექტი ხორციელდება. პროექტს ევროკავშირის პროგრამა „მწვანე ეკონომიკის ხელშეწყობა აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში“ აფინანსებს. ქუთაისში აღნიშნული პროექტის ფარგლებში მცირე და საშუალო საწარმოების წარმომადგენლებისათვის პროექტის პრეზენტაცია მოეწყო. ეკოლოგიურად სუფთა მეთოდების გამოყენება მსოფლიოს მასშტაბით 1990-იანი წლების დასაწყისიდან დაიწყო. მის მიზანს გარემოს დაბინძურების შემცირება და ბუნებრივი რესურსების დაზოგვა წარმოადგენს. პროექტი ასევე ითვალისწინებს ადამიანების ჯანმრთელობის დაცვასა და გარემოზე ზემოქმედების მინიმიზაციას. ტრეინინგების პარალელურად უნდა მოხდეს კომპანიების მიერ სამოქმედო გეგმების შემუშავება, სადაც გაწერილი იქნება, იდენტიფიცირებული იქნება პირველ რიგში პრობლემები, არსებული პრობლემები, რის წინაშე დგანან ეს საწარმოები და შემდგომ უკვე რეკომენდაციების სახით შემუშავებული იქნება ის ღონისძიებები ამ პრობლემების მოსაგვარებლად. ასევე სამოქმედო გეგმა მოიცავს იმ საჭირო ინვესტიციებს, რაც აუცილებელი იქნება ამ კონკრეტული რეკომენდაციების შესასრულებლად და რა ფინანსური და ეკონომიკური სარგებელი, იგივე გარემოს სტატუსის სარგებელი მომტანი იქნება საწარმოსთვის თუ თვითონ გლობალური მასშტაბით. საწარმოებს, რომლებიც გამოთქვამენ სურვილს ჩვენთან თანამშრომლობის და